ქართველი კაცის ანტონიმი უნდა ჩავრთო, პროსტა ამას შეხედეთ, რა სამარცხვინოა და ვინმეს თუ გონია რომ ქართველი კაცი ეს არის, ან ესეთი იყო, ან როდესმე უნდა იყოს, ნუ თქვენ კიდე აზრი არის. ეგ რა ცუდი ტიპი არის ბიჭო. კი ბატონო, ეხლა მანქანაზეც რო აი, და ვინდია საუბარი? დააფიქსირეთ ეხა? აი, პოლიცია! მერე რა, დააკავეთ, მერე რა, რო ავადმყოფია ეგ რა საბუთია? მერე რა რო ავადმყოფია. პოლიცია! რა ბიჭო, ისე დაგატყავ, იტი შენი პოლიცია! პოლიცია! აუ გაგანწირული, ამას მართლა პრობლემა რო გაიჩნდეს, ხვდები რა დღის იქნება? ქართველი კაცთან რამეს რო აიგივებთ, ანუ კარგად დაფიქრდეთ რა. ეს ტიპი ქართველი კაცის ვაფშე, ანუ ქართველი კაცი არის, აი ის არის, ვაფშე ვერ გავიგე სად. ერთი ჯოხსაც ურტყავს დაჟე მაგას მერე რა, დროშას ურტყავს რა, ტოტალ ვიღაც ქალი. ეს კაცი შეიძლება ვერც ცნობიერად ესე ვერაც რომ ის პოლიცია და ხო ხვდები დააკავა იმაში მაგის აზრს რა. წარმოიდგინე მდგომარეობიდან არის გამოსული. გულწრფელი არის. გულწრფელად არის მდგომარეობიდან გამოსული კაცი. წარმოიდგინე გამწარდა ამ ტიპზე და დააკავეთ პოლიცია კივის და წივის და მერე რა რო ავადმყოფიაო..